ამან აღგაშფოთათ მართალი გითხრათ ეს იყო ერთ-ერთი ჩემი მთავარი შეკითხვაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან რა მოთხოვნით იყვნენ კონკრეტულად ისინი მისულნი დღეს სასამართლოში თუმცა ამ ამბავს აქვს კიდევ მეორე მხარეც ის რომ პროცესი ვერა და ვერ დასრულდა როგორ ფიქრობთ თქვენ მოქმედი ხელისუფლებისთვის ეს რაღაცა ტიპის ბერკეტია ხელთ რომელსაც ამუშავებს როცა ჭირდება პოლიტიკურად და ჩააწყნარებს ასევე როცა ჭირდება პოლიტიკურად თუ ეს ასე არ არის და პროცესი მიდის გასაგებად სამართლიანად და სწორად თქვენი როგორც ოჯახის წევრის აზრით იცით რა შეასახმა მე ახლა პოლიტიკურ დებატებში რო ჩავება ამ საკითხზე ალბათ არ იქნება ჩემ მხრიდან სწორი მე შემიძლია ვთქვა მხოლოდ და მხოლოდ ის რასაც მე ვფიქრობ რომ დღევანდელ დღეს ის გათამამება ის ყველაფერი რაც არის ნაციონალების მხრიდან არის ალბათ ისევ და ისევ ოცნების ბრალი რამდენადაც მათ ალბათ ამისი უფლება მისცეს. თა დღიდან თავისი მოსვლისა ალბათ საჭირო იყო ის რომ საერთოდ აეგრძალათ ეს მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა და საერთოდ როგორც პარტია რომ ის გაეუქმებინათ. ალბათ უპირველეს ყოვლისა ეს იქნებოდა საჭირო, ამის გაკეთება იქნებოდა საჭირო და ამის მერე ისინი საერთოდ ვეღარ ამოიღებდნენ ხმას. და რაც შეეხება იმას თუ ჩვენ რა გვინდა, ჩვენ გვინდა რომ აუცილებლად დაისაჯონ ის დამნაშავეები, რომლებიც ნამდვილად არიან დამნაშავეები და რომლებიც ძალიან დიდი ხანია ემალებიან მართლმსაჯულებას. ბატონ გიორგი